როგორ რეკლამას გადავიღებდით 3-8 მარტისთვის ჰოლივუდში ალტას მეორე მაღაზიაც რომ გაგვეხსნა. Cine reclamă și post-credit scena și n-a rom ori martie, dar rom de uve ori mos dar vasati iar da bune. Hollywood ali scenariste mi gata scot ilemit i gamo și de voda gau cine are buli de da. Da is rus tavi dan sa rebuli alta tehnici cine episod is antic miris zveli tehnici scan și miri motri sam și vos ahal ganu i tare bulhari scrie da magal tehnologii ursi tot clesa ciu da planeti sa e tot ceea ce sta e mate. Am asupra ce sami martie sa te voda. Holu andros capitanii martie sa pe colze ikne voda ceamam și dar irat gandu de sa is sac miro sac mi vidan da bune bude da skit hal da turasu. Da sa ciu da sami martie sus vini fi crepta rom basu. Ხაც ელსაც იგივეს მოისმენდა. არაფერი შემოსაყვარელო, ხომ იცი შეხარჩები საჩუქარი? Ამ ფრაზისა და დედის მსგავსი მსრულველობის წინაშე კაპიტანი მარველაძეც კი უწმური შეიქმნებოდა, თუმცა არა ამჯერად. რადგან ხანდახან სუპერძალა არა რაიმე ზებუნებრივი, არამედ სამყაროს ალტასფერის სათვალით დანახვაო, ასე განიფიქრებდა და ის დედა შესთავაზებდა არაფერ თმის უთოს, არაფერ სმარტსაც, არაფერ ფენს, არაფერ სმარტფონს, ყურსათმეს, ლეპტოპსა თუ ტაბს. რადგან დედის გმირულ ამბაქთან შედარებით მართლაც ყველაფერიც კი არაფერია. მერე ვხედავთ ალტას ლოგოს დიდზე, არა უფრო დიდზე და ეწერება მესიჯი აჩუქე ტექნიკა სიყვარულით. მერე ორი წამით გამოდის ამ ფილმზე მომუშავე ადამიანების კრედიტები კრედიტის სცენაში. Eu vreau să-l amarți, nu-l o să-l dăți, oi la calbaton, zedmetis, haprevis care